Mestis Municipality სოფლებში Chubersa და Nakrashi მიწის რეგისტრაციის მხარდაჭერის პროექტი მიმდინარეობს სოფელ Chuberis ხარის თემში 29 ოჯახს უკვე მომზადოთ 13 ნახაზი საერთო ჯამში ნენსკრა ჰიდრომ 400-მდე ოჯახს გაუწევს დახმარებას მიწის ნაკვეთის ჯამური ფართობი კი 450 ჰექტარს აღწევს ნაკვეთების დაგეგმვის აზომვის საკადასტრო აზომვითი ნახაზის მომზადებისა და მიწის რეგისტრაციის პროცედურების შესახებ კონსულტაციის ხარჯებს ნენსკრა ჰიდრო სრულად დაფარავს როგორც კომპანიაში განმარტავენ პროექტის მთავარი ამოცანაა ხელი შეუწყოს ადგილობრივ მოსახლეობას მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებაში, რადგან მფლობელობაში არსებული მიწის ოფიციალურად დარეგისტრირება მაცხოვრებლებს საშუალებას მისცემთ განავითარონ სასოფლო-სამეურნეო ბიზნესი ან საოჯახო ტიპის სასტუმროები პროექტის მიმდინარეობის და საჭიროების შესახებ შეგვიძლია ადგილობრივების ასევე კომპანიის ხელმძღვანელობის კომენტარები მოისმინოთ. Ერთ-ერთი მიმართულება სოციალურ პროექტებში არის ადგილობრივი მოსახლეობისთვის მცირე ბიზნესის წარმოწყებაში და შემდგომ განვითარებაში ხელშეწყობა. მცირე ბიზნესის მიმართულებები ძირითადად არის სოფლის მეურნეობის მიმართულება, ასევე ტურიზმი. Და ორივე მიმართულებისთვის აუცილებელია რეგისტრირებული კანონის ფარგლებში რეგისტრირებული მიწა. Ეს არის ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა, რომელიც მოსახლეობიდან მოდიოდა. მივესალმები ამ პროექტს, ნამდვილად მივესალმები, იმიტომ რომ კეთდება საკადასტრო აზომვითი ნახაზი, რის გარეშეც მიწის რეგისტრაცია, რა თქმა უნდა, არ არის შესაძლებელი. თუ იმ ადამიანებს, ვისაც გაფორმებული ჰქონდათ გაცილებით უფრო ადრე, მათთვისაც ახალი ნახაზები იქნება გასაკეთებელი, რადგანაც ელექტრონული ვერსია არის მოთხოვნილი თანამედროვე სტანდარტების შესაბამისად. მოთხოვნა რასაკვირველია იქნება ძალიან დიდი, როგორც ხედავთ კიდეც არის. ეს მიწები არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი, აი შეიძლება ითქვას კიდეც რომ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. ანუ ხედავ, როდესაც იცი რომ ეს არის შენი, მაგრამ არც არის. ლეგიტიმაცია არის ჩვენთვის აი ძალიან მნიშვნელოვანი. დღევანდელი მდგომარეობით ჩვენ თითოეულ სოფელში მივდივართ, მათ ცალკე კიდე ვაცნობთ აღნიშნულ პროექტს, ასევე კარდაკარ პრინციპით მივდივართ ოჯახებში, თუ მათი სურვილი იქნება, რომ აღნიშნული მომსახურება მიიღონ, ისინი ავსებენ შესაბამის ანკეტას, სადაც ასე თქვა დახასიათებულია შესასრულებელი სამუშაო და შემდგომ ამ ანკეტის საფუძველზე ჩვენი აზომვითი ჯგუფი, ასე ვთქვათ, გეოდეზისტი, რომელიც არის სპეციალისტი, რომელიც აღნიშნულ საქმიანობას აწარმოებს, მიდის, მას ახლავს თან ასევე ნენსკრა ჰიდროს თანამშრომელი.